Anu Abkhazetis tema aris saertot sva. Mashin zalyan kargad gamoiqena ra. Randomime daushvat. Sheileba 100 iqo maksimum es checheni. Magram amati kadrebi iqo qvelgan. Shemdeg gaurtseles ძალიან ცნობილი ყველაზე დიდი ფეიკი თავებით ფეხბურთი ითამაშესო. ეს იყო რომელიც გავრცელებულია ახლა ეს მითი. ხო, ფეიკი იყო რა, მაგრამ იმდენად ღრმა ჩაჯდა და კიდე მაგის ერთ-ერთი მიზეზი მგონია რომ ისა რომ მაშინ გამსახურდია შეიფარეს ჩეჩნებმა. ხო, რა თქმა უნდა, იგივე. ორივე შევარნაძის თავრობამაც და რუსეთის თავრობამაც ძალიან კარგად გამოიყენა ეს. რუსეთის თავრობას აწყობდა ჩეჩნების გამოჩენა როგორც კლელი და ველური ერი. შევარნაძის აწყობდა გამსახურდიას წინააღმდეგ ამის გამოყენება, მოკლედ გავუვიდათ რა.